Илья Чавчавадзис 180 წლის იუბილესთან დაკავშირებით მეოთხე საჯარო სკოლაში დასკვნითი ღონისძიება გაიმართა. Მოსწავლებმა საზოგადო მოღვაწის ცხოვრების მნიშვნელოვანი დეტალები და შემოქმედება გაიხსენეს. ღონისძიებაში სკოლის თითქმის ყველა ასაკობრივი ჯგუფის ბავშვებმა მიიღეს მონაწილეობა. Დელი დღე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ჩვენიერი ცხოვრებაში დღეს ილია ჭავჭავაძის, ილია მართლის დაბადების დღეა. Проектис фарглебшиц эс дамагвиргунебели дღე гахлавт фактобриват ჩვენ ერთი კვირა ამ დღით ვიცხოვრეთ გამორჩეული არის ეს პროექტის მიზანიც გულისხმობდა იმას რომ აი ესე პოპულარიზაცია გაგვეწია ილია ჭავჭავაძის შემოქმედა მისი ფენომენის მიმართ იმდენად რამდენადაც ერს ყველაზე მეტად და განსაკუთრებულად სჭირდება მის აი ამ ღმერთ კაცის არსთან მიახლება. ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია და ყოველთვის ხას ვუსვამთ ხოლმე ჩვენ დამდენად აი ეს ღონისძიება რომელიც ჩვენ სკოლაში ამ ფორმატით მიმდინარეობს გამორჩეული დღე არის და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა პროექტის ხელმძღვანელს და საერთოდ კოლეგებს აქტიური თანამშრომლობისათვის ხარდაჭერისათვის. ილია ჭავჭავაძის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით მეოთხე სკოლაში ორი კვირის მანძილზე სხვადასხვა აქტივობები იმართებოდა.